რომელიც 18 ღვინეთ უხუცესმა 75 წლის იუბილეზე მიიღო. ბანდერული მარჯანიშვილის თეატრიდან ყვავილებთან ერთად გამოუგზავნეს. სცენაზე მოღვაწეობის 50 წლის მანძილზე მსახიობს ყველაზე მეტად მოსკოვში მორთმეული თაიგული ახსოვს. პავიზიონკით მოვიდა, ქალია მოვიდა და აი ხელში ეს უჭირავს, სურსაც სამოვაგე სახლისთვის უკიდია და მეორე ხელში ყვავილი ეჭირა და ესე მოვიდა სცენაზე. თქვა მორჩა. 75 წლის კაცზე რა დროს ჩემი დაბადების დღეა? დაბადების დღე გიხარია, როცა 25, 7, 8, 9. ეხლა რა დროს დაბადების დღეა? მაგრამ დღესაც ზუსტად ისე როგორც 25 წლის ასაკში მას ეზოდან დაუწახეს. ოთარ! ოთარ მეღვინეთუხუცეს ხანგრძლივი შემოქმედების მანძილზე რამოდენიმე მეფის როლის შესრულება მოუწია. მათ შორის კრეონიც იყო, რომლის განსახიერებისთვის საუკეთესო დრამატული მსახიობის წოდება და თოლია მიიღო. მეფურ პატივისცემას ოჯახის წევრებისგან ხშირად ითხოვს და უკანასკნელ დროს სულ უფრო ხშირად ერთადერთ ადამიანს უთმობს. ოთარ მეღვინეთუხუცესმა იუბილე აბსოლუტურად მამაკაცურ წრეში მეგობრებთან ერთად აღნიშნა. ასლარიან საჩუქარს როგორ არჯობია ჩემი ლექსი მე. 100000 არჯობია ჯანსუ, ხო? აი კაცი. აბარა, მე ძიოლად გამოვიდე ეგეც. ხატების, წიგნების და სხვა საჩუქრების გახსნის პირველობა ლუკამ მოიპოვა. პერანგს ვერაფერი მოუხერხა. ჰალსტუხს მისი papa ისედაც არ ხმარობს. სათვალეთ სავარაუდოდ ადრესატამდე ვერ მივა. პატარა ექნება მგონი. და ამიტომ მე შემჩება ხელში. მეღვინეთუხუცესის იუბილეზე თუთაშხიასა და ზარანდიას საზოგადოებაში ჭაბუა ამირეჯიბის მრავალჟამიერი თითქვა. წერლის ოჯახი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც დღეს მსახიობს 75-ე დაბადების დღე მიულოცა. მიიჩნევა, რომ დათა თუთაშია ოთარ მეღვინეთუხუცესის ყველაზე წარმატებული როლია, თუმცა თემა მაინც საკამათოა, მაგალითად მათთვის, ვისაც იუბილარი ოტელოში უნახავს. ისეთი სიყვარულის სცენა ქონდათ, აი როგორ უნდა დეზდემონა სიტყვა. ის როგორ როცა მომივიდა ცრემლები, ვერ გამაჩერა ცრემლები. აი გაპაყო ეს ოთარმა ისის. და იმიტომ უარო. და მე მინდა რომ კიდე ერთხელ ამატიროს. შენ სამწუხარო შეიძლება ითქვას უკანასკნელი ტრაგიკოსი სოფლიოში. ეს ტრაგიკოსობა ცხოვრებაში არ არის, იმიტომ რომ ცხოვრებაში ისეთი თბილი აი ბუჩულა კახელი papa. ლორის ოლივერო მოიგეყანათ და დიდი აკაკი ხოროვა რო ეს იყო ზუსტი რაც მოხდა. აი სამი ნამდვილი დათა თუთაშხია. გურამ გორდკიფანიძეს წუხელ სიზმარი უნახავს, ოთარი ერთ დიდ როლს კიდევ ითამაშებსო. სიზმრების აღმოჩნდა ყოველას ჯერა იმ სუფრაზე, რომლიდანაც სიმღერის ხმა ჯერ კიდევ ისმის.